Vea, aquí. Vea las. Así que mal enviado, se está bueno. Verá, está verbiva. Aquí te da un guine, un chilaca. Ahora te diría, va, que va, que va, soco de vida, vamos, un libro que te da. Ay, tú pensaste, es lo amor. Poco cheio de mar, antes de ser. Porque son de mar. La última, se está bueno. Pisteslikši, tani chlebo da sa sakit chianu bivurom de chene bolo bista infrastruktura bista popilo bismo smenis romelis biuroze esegi kna tablokili chene bolo bista samstaku zargačni a pasuhi ta esegi umravle soba sakre bolo seure bis esegi უწევს ანგარიშს მათ რომ ესე იგი არ წარადგინონ მოსახლეობის წინაშე ის ანგარიში დამდგომარეობაცა დღესდღეობით შემოვიდა საკრებულოს თომას და კატეგორიულად ითხოვდნენ გაეცათ პასუხი მათთვის რადგან 4 წელია მიმდინარეობს შენებობა და თუ რა მდგომარეობა იყო ამასთან დაკავშირებით. ამჯერად ახალმა კომპანიამ მოიგო თუ გაუფორმდა ხელშეკრულება შესაძლოა სასრულ სამუშაოს. როგორ არის აი სამუშაო? ჩვენთან არ ასრულებს საერთოდ. ძალიან უხარო. 16. პირველ თვესთვის ახლა თქვენა რომ არ არის და გაჩერებულია სამუშაო და მე მაინტერესებს თუ რა რა ხდება მასთან დაკავშირებით და დღეს ამ შეფასების მინოდა ის კონტრაქტორის ოფიციალური არჩევა. თო შემოვიდა ისეთი სიტუაცია, მე შეგნებულად კი არ გამიკეთებია ეს. უბრალოდ ოთახში ხომ წმეთ იმ წელს იმდენი წყალი მოდიოდა ამის აცმენას ვერ ვასწრებდი. ასე ყველა ოთახში აგერ მაქვს ვიდეო და განახებთ როგორ წვიმს სახლში წვიმის დროს. ეს აუდი მოვიდა უკვე გადახურულია სახლი. ის უნდა მოთქო ინკომპანიას უნდა მოთქო. რა და რა კომპანია? აი ეს ახალი კომპანია რაღაც კომპრომისზე წასულიყავით. იმ შემთხვევაში ჩვენ სხვა გამოსავალი აღარ ჰქონდა, ერთი თვე რაც ჩვენ გადავკეთეთ და არ უშვებთ, რომ მოსულიყვნენ და ერთი გაიყო ჩვენ რა გვინდა. იმის მერე ჩვენ რაც ელაპარაკი შეთანხმებას ვერ მივახციეთ, კარები მოგიჭახუნდა და დავიდა. თქვენ არ იყავით, მოწმეებით ყავს რო გითხრათ. მე რა უხსენი ადამიანს რომ თავიდან გადახსნას მესამე სართული იტყოს, თავიდან გადახსნა და თავიდან გადახურვას, ხო? საუბარი იყო იმაზე რომ შეგვიდნენ დაზიანებული როა ამის არაზღაურება. ამის არაზღაურებაზე რო იყო საუბარი? ამის არაზღაურებას ახალ ფირმას არ ეკუთვნის. ეხლა წამოსვლის რო უკითხე ხო? ზუსტად წერტილებს, მაგრამ ხუთ ადგილზე შევხედე რომ წყალი ჩამოდის. ესეთი რა განსხვავებული პარაგრაფი არ მინდა და პარაგრაფი ყოფილიყო ჩვეულებრივი საკითხი ნორმალური რა ზია ხახა იმას რომ ჩიკატური გაუკეთებს იმ ბლოკით ამოშენებს როცა მაინც დასამშვენებელი საკითხი რა და ხოლმე ხარ ხო უარსა ეს რაღაც დაგუჭდა და დამაგვიანდება ხვა მე მთელი დღე უნდა ველოდო ამათ როდის მოვლენ არავინ არ მოვიდა ის უბრალოდ მე თვალით არ მინახავს ვინ არის საერთოდ ის მუშა ჩამოვიდა სანამ გჭდარი ყოფა და წავიდა მუშა არა და დაუძეთ უკვე დაუძეთ მე მე უძეთ რა დამფანი ვარ თუ რა ჩვენ ასე ვაცხოვრობდით თქვენი უაზრო მუშაობის გამო ისევ რომ გამიგუჭდა ისიც ამინაზღაურო კეთილი ინებონდ სამუშაოები რომ დაფანდება კეთილი ინებე თუ დიდა პანიაში ჩვენ პირადად ასე ჩამოფრაზე მე შეფოთა რომ მას აკეთებდი აგერა ისმეთ ხალხი მასალასაც ვკიდულობდი და უკეთებდი. ცუდი სიტყვა არ ვარ. რო გავაკეთებ მე. არა, რო შეიძლება, როგორ გეკეთებ? არა, ჩემი მოხელო, მაგრამ საიდან მოვიდა? ცუდი სიტყვა ვკიდა და უკეთე ჩაჩაო ვიზია. ვკიდებით მოსახლეობას, დავთავრდება, დავთავრდება. რა ხო? მე რა აღვიმეთ მოსახლეობას? მე და გამოწვევი კიდევ. უზესები კიდევ. კიდევ მოწვევი სხვა. სანამ და მოწვევი. თქვენ რა შეგიძლიათ? აი, თქვენ რა შეგიძლიათ? თქვენ რა შეგიძლიათ? რა შეგიძლიათ? ოცი მიუთქო თქვენ. როცა იყო 5000 ლარი ოდა დაშდებოდა დაძაძეს 15000 შედეგი არანაირი და შევხედეთ ჩვენ ერთმანეთს მე სათახან შევხედე 20-ზე შევხედე ვიდეო აგერ მოვიან კომისია და შეამეშვენ მომიდა ძველი ერთი თვე ისეთი ისეთი რა